ხაჭაპურის ინდექსის იდეა ეგრეთ წოდებული Big Mac-ის ინდექსის იდეიდან დაიბადა. ამ პრინციპით არაოფიციალურად განისაზღვრება ქვეყანაში მსყიდველობითი უნარი. Big Mac-ის ღირებულება უნდა შეესაბამებოდეს სავალუტო გასვლით კურს სხვადასხვა ქვეყანაში. Am colegs, gavleniani jurnali de economisti atasras otkhmosda ekshzlidan atarebs. Raton Big Mac-is indeksi. Es produkti sazomat imis gamo aerchies, rom titkmis qola kveqanashia khelmisatsdomi da tan gaachnia standartizebuli zoma da kharisghi. Soret am printsipit sheikna 2013 cels khachapuris indeksi da maleve ikzam sqidvelobiti unaris kartul sazomat. Khachapuris indeksi aris martivi, asetvkat mekhanizmi imisatvis rom davitvalot inflatsia. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახური ითვლის ინფლაციას 295-ზე მეტ პროდუქტზე დაკვირვებით. ხაჭაპურის სკალათა შედგება მხოლოდ იმ პროდუქტებისგან, რომელიც საჭირო არის უშუალოდ ხაჭაპურის გამოსაცხობად. ესენი არის ყველი, კვერცხი, კარაქი, რძე, საფუარი და ფქვილი. Ჩვენ ამ პროდუქტებს ვაკვირდებით ყოველ თვე საქართველოს 4 დიდ ქალაქში, ესენი არის თბილისი, ქუთაისი, ბათუმი და თელავი. Ჩვენ ვაკვირდებით ამ პროდუქტების ფასებს და შემდეგ ეს პროდუქტების ფასები რა თქმა უნდა შეადგენენ ხაჭაპურის კალათას და შემდეგ ვითვლით ინდექსს. ინდექსი უშუალოდ გამოხატავს ინფლაციას ამ პროდუქტებზე. Martivi, imitom aris rom shesafaseblat martivi ari 6 produkti da sakmaod akhlos miqveba im inflatsiats, rasats sakartvelos eronuli statistikis eronuli samsakhuri aso tvkat akveqnebs. Indeksi aris matchonebeli, romelits tsifrebsa da protsentebshi gamosakhavs raime ekonomikuri movlenis tanmdevul tsvalebadobas. Asetsulebebs ikvlebs khachapuris indeksi. Am indeksis dakhmarebit vigebt rogoria inflatsia da ramdenia zrdas rusatis fasze. Indeksi sakmaod sizustit gvichvenebs samokhmarebl fasebis saerto dinamika. Საქართველოს იმპორტის წილი დიდია, შესაბამისად, გასვლით კურსზეც ბევრი რამ არის დამოკიდებული, რაც ფასების ხშირ ცვალებადობას იწვევს. Სამწუხაროდ, უმეტესად ფასები მზარდია. Ამ პერიოდში უმეტესი პროდუქტების იმპორტირება ხდება და მოვიხმართ უმეტესად იმპორტირებულ პროდუქტებს და ასე ვთქვათ, გასვლითა კურსმა ძალიან დიდი გავლენა იქონია ამ პროდუქტების ფასებზე. Გაძვირდა როგორც ასე ვთქვათ ხაჭაპურზე თუ ვისაუბრებთ, გაძვირდა როგორც ასე ვთქვათ ადგილობრივად წარმოებული პროდუქცია, ასევე იმპორტირებული პროდუქცია. Იქიდან გამომდინარე, რომ ადგილობრივი წარმოებული პროდუქციის ასე ვთქვათ შემადგენლობაში შედის ის ნედლეულები, რომლებიც იმპორტირებული არის და მათზე ფასის ზრდამ შემდეგ საბოლოო პროდუქციაზე ფასის ზრდას გამოიწვია. Ნოემბრის თვეში დაფიქსირდა რეკორდული მაჩვენებელი, ეს არის 4.1, რაც არის ხაჭაპურის ინდექსისთვის მაქსიმუმი მისი არსებობის განმავლობაში. ქალაქების მიხედვით, რა თქმა უნდა, განსხვავებული არის ფასები და უმეტეს შემთხვევაში ყველაზე ძვირი ქალაქი მაინც თბილისი არის. Თუ მაგალითად ტურისტულ სეზონზე ვსაუბრობთ, მაშინ რა თქმა უნდა მოთხოვნა გაზრდილი არის ამ პროდუქტებზე თბილისში და ბათუმში და ტურისტული, ასე ვთქვათ, მოთხოვნის ზრდის გამო ფასები ყოველთვის მაღალი არის სეზონურად ბათუმში და თბილისში. ხაჭაპურის ინდექსი 9 წელია ითვლება, რაც შესაბამის ციფრებში გამოხატავს ფასებს. იმ ძირითად 6 პროდუქტზე, რომელიც ხაჭაპურის მოსამზადებლად არის საჭირო. წლებთან ერთად გვაქვს ფასების კლების ტენდენციას, თუმცა რა თქმა უნდა ეს ერთეული შემთხვევებია და ფასები უმეტეს შემთხვევაში მზარდია. ეს ინფლაციის კიდევ ერთი მაჩვენებელია. მონაცემები გვიჩვენებს 2011-19 წლების ფასთა ცვლილებებს. რა შეეხება მოლოდინებს, დეკემბრის თვეში იქიდან გამომდინარე, რომ ასე ვთქვათ საახალწლო მზადებას იწყებს მოსახლეობა, მოთხოვნა რიგ პროდუქტებზე გაიზრდება, რაც რა თქმა უნდა ზეწოლას მოახდენს ფასებზე და ფასები ასე ვთქვათ წლის ბოლოსკენ გაიზრდება. თუმცა ეს რა თქმა უნდა დიდწილად ასევე დამოკიდებული იქნება გაცვლით კურსზე. Ბოლო პერიოდის განმავლობაში ხედავთ, რომ მცირედი კლება გვაქვს ამ გაცვლით კურსში, მაგრამ ანუ ვერ ვიძლევით იმის, ასე ვთქვათ, არ გვაქვს იმის მტკიცების საშუალება, რომ ეს კლება გაგრძელდება დეკემბრის თვეში. ამიტომ ძალიან რთული არის, რომ შევაფასო დეკემბრის თვეში გაცვლითი კურსის, ასე ვთქვათ, ტენდენციები. თუმცა ფასებს რაც შეეხება, კლებას არ ველოდებით დეკემბრის თვეში, უფრო ველოდებით გაზაფხულის პერიოდისკენ. ხაჭაპურის ინდექსი კარგად ასახავს ჩვენს ყოფას. მისი დახმარებით მუდმივად შეგვიძლია დავაკვირდეთ ქვეყანაში ინფლაციასა და ფასების ზრდას.